გამარჯობათ. დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორ ვაცხობ კარტოფილს ქურაში. Gazis curaj, gazis electrocuraj, imitor me maqs electrocura, da ara gazis. Da, ise igi, ase gavrețxe, kartofili ძალიან ძალიან კარგად ღრუბელით gavrețxe. Da, ekhla შესაბამისი ტემპერატურა მივეცი ქურას, სადღაც 150 გრადუსი და რომ გახურდება, შემდეგ გაჩვენებთ როგორ მოვათავსებ. Აი ასეთნაირად, განვათავსე ფოლგიან ცხრილზე. Ახლა დავაფინე ფოლგის ნაჭერი და ზედ დავაწყე კარგად გარეცხილი აი ეს კარტოფილები. Ai ese. Ese gamoiqurebian, ese igi miveci 150 gradusi, 150 gradusi da ai ახლა კიდე ცხელდება. Da მივცემ დროს. Დრო უნდა მივცე სადღაც 40 წუთი. 40 წუთს მივცემ. Ან და 1 საათი იყოს. 1 საათი. Ai es, 1 საათი. Nu, ho, იყოს ესე. Zustat ese ar getteba. Ho, 1 საათში, savaraudot, unda იყოს გამომცხვარი. Da, gaჩვენებთ ამ ვიდეოსაც. Როგორ იქნება ეს ყველაფერი, როგორ გამოიყურებიან, აი ესეთნაირად გამოიყურებიან, სანამ გამოცხვებიან და რო გამოცხვება, გამოცხობის პროცესშიც გაჩვენებთ დაბრაწყულებს და რაც შეეხება რეჟიმი. რეჟიმი უნდა შევუცვალო, ესე იგი, რეჟიმი მე მინდა აი ეს. აი ეს რეჟიმი უნდა მივცე. Ანუ აი ეს ვენტილატორი და ქვევით გამოცხობა. Აი ესეთი რეჟიმი. Კარგით დროებით, აბა დროებით გავალმე. Ღუმელმა მანიშნა თავისი სიგნალით, რომ ამოიწურა დრო და აი ჩვენი კარტოფილები ასეთნაირად გამოცხვა. ესეც ჩვენი გამომცხვარი კარტოფილი და ეხლა გაჩვენებთ თუ როგორ უნდა მივირთვათ. Შემდეგ ახლა უნდა მოვიტანო ჩანგალი და შიგნით აი ეს კარტოფილი უნდა აი ესეთნაირად როგორც პიური აი ესე გავაკეთო. აი ესეთნაირად ცოტა შეგვიძლია დავატრიალოთ კიდევაც, ცოტა ისე რომ ესე მეორე მხარეც. Ესეთნაირად რომ ჩავიდეს კარაქი და ყველიც შიგნით აი ამაში. ეხლა ავიღოთ ერთი ნაჭერი კარაქი. ერთი ნაჭერი კარაქი ავიღოთ, ვეღარ ავიღე. აი ესე. და ეს ყველაფერი კეთდება ცხელ კარტოფილზე.
Ruta ახალი გამოღებულია ქურიდან. Ესეთნაირად. Მეორეც გავაკეთოთ ასეთ. Ნახეთ. Ასე ჩანგლით მოვშვები. Როგორც პიურეს ისე ვჭვრიდავ კარტოფილს. Რომ შიგნით კარგად ჩააღწიოს. Caracma da elma da gamodis ukemrielesi. Me piradat marils agarva mate pimitor qvelsa aqs tavisi marili da romar damlashtes ase vtkat chota siptkhilia sajiro qveli qvelsu aglia marili mashin shegizliat tken da amadot chota marili amas kartofils. Ეს არის გამომცხვარი კარტოფილი მუნდირში. Ეხლა ავიღოთ ყველი. Აქ შეგვიძლია კიდე მეტად ჩავჭყლიდო კარტოფილი. Ესე. Ეხლა ავიღოთ ყველი და მოვაყაროთ. Ese. Da, davkhorot. Mă მიყვარს ყველაფრის გამდიდრება წვანილით საერთოდ. Ამ შემთხვევაში მაქვს აი ესეთი სალათა, რომელიც ძალიან მოუხდება და მიყვარს მე ასეთი გაფორმება ზოგადად. Საკვების, იმიტომ რომ ეს არის ქლოროფილი, ეს არის სასარგებლო ჩვენთვის, ჯანმრთელობისთვის. Მოვაყრი 20 მარილს. Marilits maqs iodizirebuli, ai ezeti Himalayas marili, autsileblat. Da, avaskhav limons. Es. Ai sari sol. Eset chveni gamomtsvari. Eset chveni gamomtsvari kartofili mundirshi. Გააკეთეთ თქვენს და მიირთვით გემრიელად შეგერკოთ. Მომავალ შეხვედრაზე.